სამშობლოს რომ მიმართო, ცოტა არ იყოს ხმა მაღალი ნათქვამი გამომივა. აი უმცროს თაობას კი ბევრი ახალი წიგნის წაკითხვას უსურებ. კითხვას, ბავშვობიდან თქვენ საყვარელ საქმე თუ აქცევთ, მომავალში უფრო ადვილად გაცვლით კომპიუტერის მონიტორს წიგზე. ყოველდღიურ ვალდებულებებს, რაც უფრო ხშირად გამოსტყუებთ კითხვის დროს, მით უფრო მალე აღმოაჩენთ ახალ სტიქიას, ცეცხლებით მწველს, მიწასავით მტკიცეს, ჰაერივით უკიდეგანოს, ოკეანესავით ღრმას, ყველაფერს რომ მოიცავს. აერთიანებს და ამავე დროს საზღვრებს არ სცნობს, არ იფარგლება. დიახ, ასეთი ამოუცნობი სტიქიაა კითხვა. წიგნი გვავსებს, თავად კი არასდროს არ იცლება, განა შეიძლება ცხოვრებაში უკეთესი თანამგზავრი ისურვოთ. არ გამოტოვოთ წასაკითხი წიგნები, არ დაუთმოთ დრო მოწყენილობას, ამაო გარჯას, სოციალურ ქსელებში ვირტუალურ არაფრის მომცემ ხეტიალს და ნახავთ თანდათან, როგორ შეიცვლება სამყარო თქვენს გარშემო, ახალი რაკურსების ძიება, დახვეწილი, საქციელი, გამართული საუბარი დაგჩემდებათ. დიდრო ამბობდა, ადამიანი კითხვას თუ წყვეტს, მის აზროვნებასაც იგესმება წერტილიო. არ დაუშვათ მსგავსი პრეცედენტი თქვენს ცხოვრებაში. გისურვებთ კითხვა უწყვეტი პროცესი ყოფილიყოს თქვენთვის.